ახლა კი სულხან მეცხიძე შემოგვიერთდება, რომელიც NDA-ს კვლევებზე შეფასებებს გაგვაცნობს. სულხან, რა განცხადებები გაკეთდა დღეს ოპოზიციასა და მართველ გუნდში? ენდობიან თუ არა დეპუტატები NDA-ს მიერ დადებულ შედეგებს? NDA-ის კვლევებს უნდობლობას უცხადებენ საპარლამენტო უმრავლესობაში. დეპუტატები ამბობენ, რომ ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევები ტენდენციურია და მოსახლეობის აზრის საუკეთესო მაჩვენებელი არჩევნების შედეგებია. დეპუტატებს მიაჩნიათ, რომ პარლამენტის მიმართ ნდობა შემცირებული არ არის, თუმცა მოსახლეობასთან კომუნიკაციის გაზრდის აუცილებლობას არ გამორიცხავენ. თბილისის მერის თქმით, 2012 წლიდან დაწყებული NDA-ის ადგილობრივ ოფისს, რომელიც კვლევებს ატარებს, ყველანაირი რეპუტაცია აქვს დაკარგული. ხშირად არის, რომ კვლევის შედეგები განსხვავდება საარჩევნო შედეგებისგან. საარჩევნო შედეგებს ყოველ წელს პრაქტიკულად ხედავთ და მე მგონია, რომ ამ მხრივ რა არის უფრო სანდო, თუ სვამთ ასე კითხვას, ყველაზე მეტად ბუნებრივი არჩევნების შედეგები. ამ ორგანიზაციის არაერთი ტენდენციური დარტყმა გვინახავს, ისიც კი გვახსოვს, რომ 2012 წელს ქართულ ოცნებას ჰქონდა 12% და შემდეგ როგორ აისახა ეს ყველაფერი რეალობაზე. ადგილობრივ ოფისს, რომელიც ატარებს ამ კვლევებს, ყველანაირი რეპუტაცია აქვს დაკარგული. კვლევებს კონკრეტულად ქართული კომპანია ვინც აკეთებს, ჩვენ მათ შედეგებს არ აბსოლუტურად ვეთანხმებით. ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ, მე მადლობა მინდა უთხრა დედაქალაქის მოსახლეობას, იმიტომ გრძნობ მათ თანადგომას. საპარლამენტო უმცირესობაში კი ამბობენ, რომ NDA-ის კვლევა საზოგადოებრივ აზრს სრულად გამოხატავს. მათი თქმით, ქვეყანაში მთავრობის მიმართ უნდობლობა გაზრდილია და მოსახლეობის უმრავლესობა იმედ დაკარგულია. კრიმინალი გაიზარდა, არო, ადამიანები ხედავენ, რომ მართველი პარტია ფულს იპარავს და მართველი პარტია მათ ფიზიკურადაც აღარიცავს და ხალხისთვის ქუჩაში გასვლა თუ სახში ყოფნა უკვე სახიფათოა. ამიტომაც არის 53% არის იმედ დაკარგული, ან საერთოდ არავის არ აძლევს ხმას. საგულისხმოა მოსახლეობის უარყოფითი დამოკიდებულება მთავრობის მიერ წარმოებულ პოლიტიკაზე. ხალხს აწუხებს როგორც უმუშევრობა და ეკონომიკური სიდუხჭირე, ისე უკვე ძალიან საგრძნობი გახდა კრიმინალით უკმაყოფილება. ეს არის კვლევა, რომელიც აჩვენებს სრულ ფრუსტრაციას საზოგადოებაში. ეს არის კვლევა, რომელიც აჩვენებს აბსოლუტურ ნეგატიურ განწყობას ხელისუფლებასთან მიმართებაში აბსოლუტურად ყველა ციფრში. NDA-ის კვლევები შეფასდა აჭარაშიც. ნაციონალურ მოძრაობაში განმარტეს, რომ ციფრები რეალობას ასახავს. მოსახლეობის ეს განწყობა კი ასმათ დიასამიძის თქმით მძიმე სოციალურმა ფონმა გამოიწვია. ზოგადად ვფიქრობ, რომ ყველა კვლევა შეარი ნაციონალური მარცვალი და ყურადსაღებია. NDA-ის აი ამ ბოლო კვლევამ აჩვენა საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება დღევანდელი ამ შექმნილი სიტუაციის ირგვლივ, რასაც ჩვენ არაერთგზის ვამბობდით და ვამბობთ, რომ გაზრდილია ქვეყანაში კრიმინალი. კიდევ ერთი პარტია, რომელიც კვლევის შედეგებს არ იწუნებს, ევროპული საქართველოა, სადაც განაცხადეს, რომ ნდობის მოპოვებისთვის ოპოზიციის გააქტიურება აუცილებელი. არის მძიმე მდგომარეობა ეკონომიკური თვალსაზრისით, არის პრობლემები სხვადასხვა სფეროში და რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლების მოქმედებები ბევრ შემთხვევაში არ არის სწორი და თანმიმდევრული. ოპოზიციისგან განსხვავებით NDA-ის კვლევებს უნდობლობას უცხადებენ მართველ გუნდში. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ამბობს, რომ მონაცემები რეალობას აცდენილია. NDA-ის კვლევებთან ზოგადად არის ძალიან ცუდი რეპუტაცია გააჩნიათ. აქამდეც არაერთი კვლევა ვნახეთ, რომელიც აცდენილია რეალობას და ამ შემთხვევაში კონკრეტულ კომპონენტებზე ჩემი აზრით არ ზღირს კომენტარის გაკეთება. კრიმინალის გაზრდის გასაზომად არის შსს სტატისტიკა და ეს უნდა ვნახოთ. ეხლა მე არ წამიკითხავს ბოლო დღეებში ვერაფერს ვერ გეტყვით, ამიტომ ეს სახალხო გამოკითხვა ამას ვერ დაადასტურებს, ვერც უარყოფს. შეგახსენებთ, რომ NDA-იმ კვლევა დღეს გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გამოკითხული მოსახლეობის 90%-ზე მეტი ფიქრობს, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქვეყანაში კრიმინალის დონე გაიზარდა. 54%-ისთვის საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაში კორუფციის პრობლემა არსებობს. მთლიანობაში კი მოქალაქეების თითქმის 40%-ის შეფასებით ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. მადლობა სულხან, ეს სულხან მესხიძე იყო.